მოგესალმებით-ტელეკომპანიაკავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსხობენ მე წამყვანი მიხეილ ცაგარელის და ჩვენ ტრადიციული რუბრიკა სადაც ჩვენ საუბრობთ ასტროლოგიაზე, ვარსკვლავებზე, პლანეტარულ ზეგავლენაზე, ბედიბლის ტენდენციებზე და ასე შემდგომ. რასკვლავია ჩვენი დღეს გადაცემა მიეძღვნება მათ შორის ახალი წლის პროგნოზებს, ასევე მიეძღვნება შემდეგი კვირის ტენდენციებს და პროგნოზებს ამასთან დაკავშირებით თუ რა გველის შემდეგი კვირის განმავლობაშია ტენდენციები ამასთან დაკავშირებული და მოდით დავიწყოთ ესე იგი ჩვენი გადაცემა პირველ რიგში შემდეგი კვირის გარკვეული ტენდენციებით, რომ ვიყოთ გაფრთხილებული, ანუ შეერაღებული ინფორმაციით, მაგრამ სანამ დავიწყებთ ამ შემდეგ კვირას საუბარს, მე მინდა ესე იგი პირველ რიგში დავიწყოთ ცოტა ესე ნეგატიური ინფორმაციით, ანუ გარდაიცვალა ქალბატონი ნუნუ ლაბაძე, ეს არის პიროვნება, რომელიც ბევრი იცნობს, რომელიც იყო დიდი პროპაგანდისტი ასტროლოგიისა და რომელიც გახსოვთ ბუკიას ბახტან თბილისში საბურთალოზე თავის ჯიხურში მრავალი წლის განმავლობაში ალბათ 20 წელიწადზე მეტი გრძელდებოდა ეს ამბავი, ყოველთვის სიამოვნებით ცდილობდა რომ გაიყიდა ასტროლოგიური კალენდრები, ასტროლოგიური ჟურნალები, რომელსაც მე უშვებდი და პროპაგანდას ეწევი და ეწეოდა ყოველივე ამისა და იყო საოცრად საინტერესო კარგი პიროვნება, მშვენიერი დედა, მშვენიერი ბებია და ასე შემდგომ და ძალიან დიდი დანაკლისია ჩვენთვის, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ყველას გვიყვარდა, ვინც მით უმეტეს იმ უბანში ცხოვრობდა, ყველა იცნობს იქ ქალბატონ ნუნუს, მრავალი წლის განმავლობაში მუშაობდა, შრომობდა და ასე შემდგომ და სამწუხაროდ გამოგვაკლდა და ნათელში ამყოფოს მისი სული უფალმა, დიდი მადლობა მინდა მას გადაუხადო იმ მრავალწლიანი, ასე ვთქვათ, შრომისთვის, იმ მრავალწლიანი პროპაგანდისტვის და თანადგომისთვის, რომელსაც მას ჰქონდა ყოველთვის ჩემს მიმართ, ასტროლოგიის მიმართ, იმ დამოკიდებულებისთვის, რომელიც მას ჰქონდა და სადაც არის, იქ იყოს კარგად, იქ იყოს ნათელში, ყოველივე კარგს სურვებ იქ, როგორც პატრიარქმა გვასწავლა. ცოცხლად უნდა ვადგეგრძელოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, წასული ჩვენგან ადამიანები, ამიტომ ცოცხლად მოიხსენიო ეს პიროვნება. ჯერაც ვერ წარმომიდგენია, რომ არ არის უკვე ჩვენ შორის, იმიტომ რომ ესეთი აქტიური და ენერგიული ცოცხალი ადამიანი იშვიათია. ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი მას და კიდევ ერთხელ მინდა ვისურვო, რომ მისი სული იყოს ნათელში. დიდი მადლობა მას ამ მრავალწლიანი 8 წლისათვის. ნუ ახლა უკვე სხვა ადამიანები მუშაობენ, შემსვლელი დატოვა ქალბატონმა ნუნუმ და იმედია, რომ ისიც ესეთივე კეთილგანწყობილია ასტროლოგიის მიმართ და ის გააგრძელებს იმედია მის საქმეს. ახლა უკვე იმის შესახებ თუ რა ტენდენციები გვეუდება და ახლა ქალბატონ ნუნუსთან დაკავშირებით რატო დავიწყე ამით კიდევ, იმიტომ რომ გამოვიდა ჩემო ის ასტროლოგიური პროგნოზები, ჟურნალები, რომელსაც თქვენ ელოდებოდით, რომლის პროპაგანდისტი იყო უმთავრესად ქალბატონი ნუნუ და მრავალი წლის განმავლობაში სწორედ უწევდა პროპაგანდას ამ ჟურნალებს და ამ ჩემს მიერ გამოცემულ სხვადასხვა სახის კალენდრებს და როგორც იქნა გამოვიდა ცოტა დავაგვიანეთ წელს, მაგრამ ამას თავისი მიზეზები ჰქონდა. ყოველ შემთხვევაში არის ჟურნალი ჰოროსკოპი, შიგნით თქვენ იცით დიდი ასტროლოგიური კალენდარი 12-ვე ზოდიაქოს ნიშნისთვის. ამ ჟურნალში თქვენ წაიკითხავთ 2020 წლის ასტროლოგიურ პროგნოზს და ასევე დედამიწის ბიოსფეროს მდგომარეობას, იცით ძალიან მნიშვნელოვანია ბიოსფეროს მდგომარეობა, იმიტომ რომ მასზეა ბევრად დამოკიდებული როგორ წარიმართება ამა თუ იმ თვის განმავლობაში ესა თუ ის ტენდენციები. ამის გარდა თქვენ იცით რომ გამოსულია ასევე სამედიცინო ასტროლოგიური კალენდარი, ბევრი უკვე იყენებს ამას და კარგი იქნება თუ ისწავლით, ვინც არ იცის ამის გამოყენება და აი თვისებთ, იმიტომ რომ აქედან მიხვდებით თუ რომელ დღეებში ჯობია ამა თუ იმ ოპერაციას არ დაგაჭიროთ უფალმა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არავინ არ იცის, ხო, ყველა შეიძლება დაჭირდეს და თუ დაგჭირდათ, აი ეს გამოიყენეთ, იმიტომ რომ აი ამ ინფორმაციის მეშვეობით თქვენ შეძლებთ სწორი დღის არჩევას, როცა ორგანო არ იქნება დასუსტებული და ოპერაცია ჩაივლის გაცილებით უკეთესად. ამის გარდა ჩვენ გვაქვს ბიზნეს შემოქმედებითი სასპარულო კალენდარი, სადაც ასევე აღნიშნულია პოზიტიური და უარყოფითი დღეები, რომლის მიხედვით თქვენ შეგიძლიათ ასევე განსაზღვროთ ამ სფეროსთან მიმართებაში, რომელი დღეა კარგი, რომელი ნაკლებად და ამის დამიხედვით ააგოთ ურთიერთობები, რაც ყველა გამოსულია დიდ კალენდართან ერთად, პატარა კალენდრები, ეს არის კალენდრები, სადაც აღნიშნულია თითოეული ზოდიაქოს ნიშნის დადებითი და უარყოფითი დღეები, ახალთვარეობის, სავსემთვარეობის მძიმე დღეები და ეს ყველაფერი აქ გაქვთ, შეგიძლიათ ჯიბის კალენდრის სახით გამოიყენოთ, თუ არ გინდათ რომ კედელზე იყოს დიდი კალენდარი და რაც ყველა გამოსულია ჟურნალი შენი ჰოროსკოპი, რომელიც ფრიად პოპულარული გახდა, იმიტომ რომ ეს ფაქტობრივად პატარა განძია მინდა გითხრათ, არა იმიტომ რომ ხომ მე ვტრაბახოთ ჩემი თავით, არა, იმიტომ რომ აქ არის უზარმაზარი ინფორმაცია, მინდა გითხრათ, პირველ რიგში აქ არის ინფორმაცია მთელი წლის ჰოროსკოპი. აი როცა მე ვკითხებ, მე ხოლმე წლის ჰოროსკოპი მინდა. აგერ ბატონო ვეუბნები. ამ წიგნში ყველაფერი თითოეული თვე
სათითაოდ გაშიფრული თავისი პლუს-მინუს დღეებით. ეს არის ზუსტად წლის თქვენი ჰოროსკოპი, რომელთაც უნდა ისარგებლო და უცხოეთში მცხოვრები ქართველებს ყველაზე მეტად ეს წიგნი მიაქვთ. და ძალიან კარგად სარგებლობენ ამით, ეს ერთი. ამის გარდა ამ წიგნში ახლა ამჯერად სიურპრიზები გველით რა სახის სიურპრიზები აქვს, თქვენ შეხვდებით თქვენთვის საინტერესო პიროვნებებს, ნაცნობ პიროვნებებს, ქალბატონი ეკა კვარაცხელია, რომელიც არის ფენშუის სპეციალისტი და მას აქვს ძალიან საინტერესო ინფორმაციები. მათ შორის წლების მიხედვით ზოდიაქოს ნიშნის თილისმები, რომელია ვარსკვლავური პროგნოზი, ფრინავი ვარსკვლავების პროგნოზი და მათი მნიშვნელობა. აქ არის ქალბატონი ეკატერინე სამოდაშვილის, იცით თქვენ, ეს არის სტომატოლოგი, რომელიც რამდენჯერმე გამოვიდა ჩვენს გადაცემაში და მისი ინფორმაცია ყველაზე მეტად რითიც დაინტერესდით თქვენ, ეს არის სწორედ კარმა და კბილებთან დაკავშირებული საკითხები. თითოეული კბილის ნაკლებობა რას ნიშნავს კარმული თვალსაზრისით? აი ამის შესახებ სწორედ ქალბატონი ეკატერინე მოგვითხოვს აქ ამ სწორედ ბროშურა ჟურნალში და ამის გარდა აქ არის სკოლა საოცარი ბაყაყის გამოსახულება და ბოლოს წინა გვერდზე ეს არის ფენშუის სიმდიდრის სიმბოლოს გამოსახულება, მას აქვს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა. ამას ამოგითხავთ აქედან და აი ესეთი წიგნები, რომელშიც არის ჩადებული სწორედ აი ეს ფენშუის გამოსახულება. ეს არის ფენშუის სიმდიდრის სიმბოლო, ეგრეთ წოდებული ფუკი, ანუ ფულის ხალიჩა, სხვანაირად ესე უწოდებთ მას. და ეხლა აი წიგნებში უკვე ჩადებულია ეს ფუკი შიგნით, როცა წიგნს შეიძენთ, აქ შეგიძლიათ ეს ფუკიც ამოიღოთ და ეს არის ფულის და მატერიალური კეთილდღეობის ხალიჩა ფუკი, რომელიც გამოიყენება ფულის გადასათვლელად, დადეთ ფულის ხალიჩა მაგიდაზე და ზედ გადაითვალეთ ფული. განსაკუთრებით სიმდიდრის მომტანია ფულის ზედ დათვლა, როდესაც მთვარე იზრდება, ანუ ახალი მთვარიდან 10 დღის განმავლობაში. სახლში სიმდიდრის ზონაში დასადება და სად არის სიმდიდრის ზონა, თქვენ შეგიძლიათ აი ამ წიგნიდან გამოითვალოთ და ნახოთ, აქ არის ეს მითითებული. სიმდიდრის ზონაში დასადებად მასზე შეიძლება განთავდეს სიმდიდრის სიმბოლო, სამფეხა ბაყაყი პირში მონეტით, აი ეს ბაყაყი, რომელიც აქ არის გამოსახული. მაშინ ის კიდევ უფრო გააქტიურდება ეს სიმბოლო და მისი ფლობელისთვის მას შემოსავალი და ფინანსური, ასე ვთქვათ, კეთილდღეობა. ეს სწორედ დაკავშირებული ამასთან და ეს წიგნები ასევე გაყიდვაშია. სხვათა მინდა გადავხადო მადლობა აფთიაქის ავერსის, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობას, რომელიც სხვათა შორის მოგცა საშუალება, რომ მის ქსელში შევიტანოთ ასევე ეს წიგნები, ეს ჟურნალები და შემდგომ და იქაც მოხდეს გაყიდვა, ესე იგი ხვალიდან იქნება გაყიდვა ყოველივე ამისა. საქართველოს სხვადასხვა სახის, სხვადასხვა ადგილებში, მათ შორის ეს გაყიდვა იქნება ლატარიის ჯიხურებში, შეიძლება აუცილებლად იქნება უბრალოდ პრესის ჯიხურებში, ხვალიდან უკვე მარჯანიშვილის მეტროსთან, იცით, იქაც ყავს კომაგი დიდი, რომელიც სიამოვნებით ყიდის ამ ყოველივეს და აქვედან გამომდინარე უკვე დაემატება ამას ავერსის აფთიაქები, ოღონდ რომელ აფთიაქში იქნება და სად, ამაზე ჩვენ მოგახსენებთ ალბათ შემდეგ გადაცემაში, დავაზუსტეთ ზუსტად რომელი აფთიაქები იქნება, ეს ყველაფერი შეგიძლიათ შეიძინოთ და იყოთ გაფრთხილებული, შეიარაღებული მომავალი წლისთვის, ყოველ შემთხვევაში გეცოდინებათ რა გააკეთოთ, როგორ შევხვდეთ, რა ტენდენციები ამა თუ იმ ზოდიაქოს ნიშნის და მიხედვით, ფენშუის პრინციპების მიხედვით და ასე შემდგომ. იქნებით ერთ სიტყვით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და ეს ინფორმაცია დაგეხმარებათ უკვე შემდეგი წლის სწორად დაგეგმვაში. ეხლა მოდით დავუბრუნდეთ ამ წელიწადს, შემდეგ წელიწადში ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ და სხვათა მინდა გითხრათ, რომ აი ეს სიმბოლოები რომელიც აქ არის გამოსახული და აქ მინდა გითხრათ, რომ ეხლა კიდევ გამოვაჩინოთ რამდენიმე სიმბოლოს, აი ესეთ სიმბოლოებიც გვაქვს პროოდ და პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი, აქ არის განიშას გამოსახულება, არის ასევე პატარა მინდვრის თაგვის მინდვრის ვირთხლის გამოსახულება აქვს და მოდით ესე ვთქვათ, რომ აი ამ გამოსახულებებსაც ძალიან მნიშვნელოვანია, ესე სიმბოლოები ფენშუისა ძალიან მნიშვნელოვანია საახალწლოდ, აქაც არის ვირთხა გამოსახული ფულთან ერთად და სიმდიდრის სიმბოლოებთან ერთად. ეს ყოველივე მნიშვნელოვანია, რომ თქვენ გქონდეთ საახალწლოდ, ამისთვის მოემზადოთ და რიტუალები შეატაროთ შესაბამისი, რათა მოიზიდოთ იღბალი და კეთილგანწყობა შემდეგი წლის მთავარი, ასე ვთქვათ, მასპინძლისა, ანუ ვირთხისა და ეს ყველაფერი შეგიძლიათ შეიძინოთ მაღაზია ლინდაოში, თბილისში, რომელიც მდებარეობს ალექსანდრე ჭავჭავაძის 3 ნომერში, ანუ ალექსანდრე ჭავჭავაძის და გრიბოედოვის კვეთაზე, ოპერის ზევით, აღმოვალ ამ ალექსანდრე ჭავჭავაძის ქუჩაზე, აქ მაღაზია ლინდაოში, იქაური სპეციალისტები აგეხსნიან რა ჯობია, რომელი სიმბოლო რა ადგილას დაიდოს და ასე შემდგომ და ამით რას უყურებთ თქვენ კიდევ უფრო მეტად გააზრებთ
თქვენს პოტენციალს შემდეგი წლისთვის დაიბევებთ, ასე ვთქვათ, წარმატების შესაძლებლობებს. ეხლა მოდით უკვე აღვნიშნოთ დაუბრუნდეთ ამ კვირას და ვნახოთ შემდეგი კვირა რა ტენდენციების მატარებელი იქნება და აქედან გამომდინარე რას მოგვიტანს, რა უნდა ველოდოთ შემდეგი კვირისგან. ესე იგი, უმთავრეს ესე იგი შემდეგი კვირასთან რაც არის დაკავშირებული, ეს არის 26 რიცხვი, მაგრამ სანამ 26-მდე მივალთ, იქამდე დღევანდელი დღე არ გამოვტოვოთ. და საამნიშნავია დღევანდელი დღე, შემოკარგებო, დღეს მზე ბუდობა. ანუ მზე გადადის თან თხის ზოდიაქოს ნიშანში ერთი თვით, ამიტომ შემდეგი ერთ თვის განმავლობაში მასპინძელი ჩვენი მატერიალური სამყაროს იქნება თხის ზოდიაქო, რომელიც აუცილებლად მოითხოვს თითოეულ ჩვენთაგანისგან ორგანიზებულობის, დისციპლინის, შეუპოვრობის, მიზანსწრაფვის, მოთმინების, შრომის უნარიანობის ნებისყოფის გამოვლენას. ამ თვისებები თქვენ აღწევთ წარმატებებს 20 იანვრამდე. თუ ამ თვისებებს არ გამოვლენთ, ამ პერიოდში საკმაოდ რთული იქნება წარმატების მიღწევა და აქვე აუშვით რომ მაქსიმალურად ხელსაყრელს კარიერულ განვითარებას. დეტალებზე კიდევ ჩვენ ვისაუბრებთ ცოტა ხანში. ეხლა აუშვით ის რომ გადასვლა ყოველთვის მზის სათხის კასთან უკავშირდება მზებუდობას. ანუ მზემ ერთი სრული წრე დაარტყა ზოდიაქოს ნიშნებს და ხდება მისი ყდომა. ანუ ფაქტობრივად დღეს გვაქვს სწორედ ეს ყველაზე გრძელი ღამე, ყველაზე მოკლე დღე და იწყება უკვე ფაქტობრივად დღეს იქით ნელ-ნელა გაზდა სინათლისა, ნათელი ენერგიების შემოდიან, რაც ნიშნავს რას, რომ იბადება ახალი მზე. ამავდროულად ხდება ყდომა ძველი მზის და დაბადება ახალი მზის. ეს ძალიან მშვენი პროცესია საქართველოში მოიხსენიება უდიდგანვე ამ დროს ხდებოდნენ სწორედ ახალ წელს და არა 31-ში. ან 22-ში დღეს რა რიტუალი უნდა ჩაატაროთ, ყველას გაქვთ ამის დრო და საშუალება. აიღოთ ზარი, ზევიდან ჩვარი და ადოთ რომ იყოს მოგუდული ხმა და საათის ისრის საწინააღმდეგოდ მოიარეთ თქვენი ოთახები, თქვენი ბინა, სახლი და აუცილებლად მადლობა გადაუხადეთ წინა წელს და გაისტუმრეთ იგი ამით. ну, რასკოლე ოჯახის წევრები უნდა იცოდნენ ამის შესახებ რას აკეთებთ, რომ არ ჩათვალონ რომ თქვენ რაღაც ფსიქიური აშლილობა დაგეწყო და შემო, იმიტომ რომ ზოგჯერ ხდებოდა ესეთი რაღაცები და ეს რო არ მოხდეს, წინასწარ გააფრთხილეთ ამის შესახებ. და რასკოლეა უკვე ხვალ ან 25-ში, ორი დღე გვაქვს, ან 23-ში ხვალ, ან 25-ში შეგიძლიათ, ყოველ შემთხვევაში ეს ორი დღე გვაქვს, რომ შევხვდეთ ახალ წლის დაწყებას. ანუ ჩვარს ვაშორებთ ამ სწორედ ზარს და უკვე საათის ისრის მიმართულებით დაუვლით იგივე ჩვენს ოთახებს ან ჩვენს სახლს და უკვე აქ შევეგებებით. გინდათ ხმამაღლა, გინდათ სიმღერით, გინდათ უბრალოდ თქვენთვის ჩუმად, ოღონდ მადლობა გადაუხადეთ ფარველ ანგელოზებს, თავარ ანგელოზებს, მადლობა უფალს იმისთვის, რომ კიდევ ერთი ახალი წლის შემოსვლის შესაძლებლობა მოგცა და მიეგებეთ ახალ წელს. დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარული და იოცნებით. რა გინდათ რომ მოხდეს მომავალ წლის განმავლობაში? აი ამასთან ერთად, ამ ზარებთან, წკრიალა ხმასთან ერთად თქვენ ამ წრეს არტყავთ და ამ დროს სწორედ ეგებებით ახალ წელს და თხოვთ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. აი ეს რიტუალები ჩავატაროთ დღეს ამისთვის. უბრალოდ დღეს ჩავატაროთ, ასე ვთქვათ, გაცილების რიტუალი. აი ხვალ უკვე შეგიძლიათ მიგებების რიტუალი ან 25-ში. ხვალ დაუშვათ თუ არა გაქვთ ამის საშუალება, მაშინ 25-ში შეიძლება შევხვდეთ ახალ წელს რეალურად. იქ შეიძლება იყოს სუფრა, შეიძლება აიღოთ დაუშვათ ჭიქა, დაგძელოთ ახალი წლის შემოსვლა კი ბატონო და მე 31-ში დავისთავოთ კიდევ ადრეგზელებ. აი ეს რიტუალები ჩავატაროთ აი დღეს და ხვალ ეს იქნება ძალიან კარგი ან 25-ში. ეს უკვე თქვენზეა დამკერებული, როდის უფრო მეტად გაწყობთ. ეხლა რაც შეეხება 26 რიცხვს, შემდეგი კვირის მთავარი და ერთ-ერთი უმთავრესი დღე და რასთან არის იგი დაკავშირებული. პირველ რიგში იმასთან, რომ 26-ში თქვენ მოგეხსენებათ არის ახლომთვარეობა და ერთდროულად მზის დაბნელება. ანუ საკმაოდ მძიმე ენერგიების დღეა, დაბნელებებზე მოგეხსენებათ ზოგიერთ ადამიანს უნელდება ტვინი, დაგინან გამომდინარე ის შემდეგ სერიოზულ შესწავლებს უშვებს. არავითარი ახალი ნაცნობობა, არავითარი ახალი საქმის დაწყება 26-ში, არავითარი მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება, ჩვენ განწყობილების მიღება, ეს ყველაფერი იქნება აბსოლუტურად ფუჭი ან ძალიან ცუდად აგემთავრდებათ. ამიტომ მაქსიმალურად მოვერიდოთ, ასე ვთქვათ, სიახლეებს ამ პერიოდში და მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ამ პერიოდში გავიაროთ ის დღე ფრთხილად, ტრამულობის, ავარიულობის ტენდენცია, კონფლიქტების ტენდენცია, რაღაც სხვადასხვა სახის ჯანმრთელობის გაუარესების, ან სხვადასხვა სახის აგრესიული, დეპრესიული გამოვლენებების, თუნებების, შეცდომების დაშვების ტენდენცია ასეთ დღეებში ყოველთვის მაღალია. ამიტომ ვეცადოთ, რომ აი ეს დღე ძალიან ფრთხილად, წინდახედულად განვლოთ. რაც მეტი იქნება მხიარულება სასიუაღებთან ურთიერთობა კი ბატონო, რაღაც გექნებათ პოზიტიური განწყობა, ან პოზიტიური ემოცია იმის გარსას თქვენ აკეთებთ, ან მისთან გაქვთ ურთიერთობა. აი ეს იქნება ძალიან კარგი. ანუ პოზიტიურად უნდა გავიაროთ ეს პერიოდი, იმიტომ რომ ჩვენ ორი კვირის მერე გველოდება 10 იანვარს თვარის დაბნელება.
Այս დაბნელების შორის პერიოდი რაც შეიძლება პოზიტიურ ტალღაზე უნდა გავიაროთ. რაც მეტად ამას შეძლებს, მით უფრო უკეთ წარიმართება შემდგომი თქვენი პერიოდი მინიმუმ ივნისამდე, როდესაც ჩვენ კიდევ გვექნება მზის და მთვარის დაბნელებები. და თუ აქ ამ პერიოდში გაგეჩნდათ კონფლიქტები, უსიამოვნებები, პრობლემები, ესე იგი უკვე სადღაც ივნისამდე ისევ გვექნებათ გაუთავებელი სირთულეები და პრობლემები. ამას მოექცევთ ყურადღება, ეს დღევანდელი დღე და ესე იგი 26 რიცხვი ითხოვენ განსაკუთრებულ ყურადღებას. როგორც აი მნიშვნელოვანი თარიღები უახლოესი პერიოდის. ეხლა რაც შეეხება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს, როგორ იქნება მათთვის შემდეგი კვირა და რა ტენდენციები ამასთან მოსალოდელი, აი ამის შესახებ მინდა გარკვეული ინფორმაცია მოგაწოდოთ. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ ვერძით, როგორ იქნება ვერძთათვის შემდეგი კვირა. ანუ ეს არის კვირა, რომელიც უკვე უკავშირდება ფაქტობრივად ხისკა ზოდიაქოს ნიშანს, იმიტომ რომ ზეგ გადასულია ხისკა ზოდიაქოს ნიშანში. მოითამაშოთ ის რომ ხისკათა უმრავლესობა აქ ჯერ კიდევ შეძლებს გარკვეული პოზიტიური შანსების გამოყენება, შესაძლებლობები ექნება ამ ხრივ, მაგრამ ნელ-ნელა გაითვალისწინოთ თქვენი ენერგოტონუსი მცირდება. ამიტომ შეიძლება უფრო ადვილად დაიღალოთ, უფრო ადვილად იყოს ცოტა მეტად გაღიზიანებადი, მით უმეტეს 26 რიცხვში. ანუ ხასიათზე ეს გარკვეულწილად აღინიშნება კიდეც. მოდით აღმოჩნდეთ ის რომ შეიძლება მოიხდეთ ზოგიერთი გეგმის, ასე ვთქვათ, გადახალისება ან თავიდან გააზრება. ყოველ შემთხვევაში მოვით ესე ვთქვათ, რომ ენერგოტონუსი რადგან მცირდება, ნუ გადაიტვირთებთ. ეცადეთ ინფექციური დაავადებების წინაშე არ აღმოჩნდეთ რისი ალბათობა აქ მაღალია იმუნიტეტის შემცირების ფონზე. მაგრამ საქმიანი კუთხით ჯერ კიდევ შესაძლებლობები იმისა, რომ თქვენ განახორციელოთ იდეების და აღაკვაროთ საინტერესო კონტაქტები, ამ ფაქტორისით ეს პერიოდი ჯერ კიდევ სასკეთო და ხელსკობს თქვენს წინსვლას და განვითარებას. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, აი კუროთა ენერგოიმუნიტეტი და ენერგოველი აშკარად მატულობს აქ თქვენ, ამიტომ უფრო ხდებით აქტიური, უფრო ენერგიული, უფრო ინიციატივიანი, უფრო ორგანიზებული, ყოველ შემთხვევაში უფრო ადვილად შეგიძლიათ სიმპათიების დაბევება საზოგადოების მხრიდან და აქვე აღმოჩნდით ისიც, რომ ცოტა მოდით ვიყოთ ყურადღებით ფინანსური საკითხების მიმართ. აი თუ გაგ რაღაც ფინანსურ საკითხებთან რაღაცა პრობლემები თუნდაც, აი აქ მოდით ვთქვათ ასე ცისკაბატონზე ახლა არის ცოტა დაძაბული ასპექტი იუპიტერს, მერკურის, მზესა და მთვარის კვანძებს შორის, ამიტომ ეს გვაფრთხილებს, რომ 7-ჯერ გაზომერთხელ გაჭერი ამ პრინციპით მოქმედად ნებისმიერ ფინანსურ საკითხთან მიმართებაში, თორე შეიძლება დარჩენ პრობლემურ სიტუაციაში. მაგრამ მთლიანობაში რომ ეს კვირა კარგი ამ ჩვენს ხელსკობს შემოქმედებით ნიჭის და უნარის გამოვლენა სულიერი ზრდისა და განვითარებისათვის, მოგზაურობისათვის, ინვესტორებთან შეხვედრისთვისაც კი, უცხოელებთან კონტაქტისთვის კი ბატონო, იმიტომ რომ ხა მზე, მერკური, იუპიტერი იმყოფებიან მე-9 სახლში, კუროს მე-9 სახლში და ამიტომ უცხოელებთან კონტაქტებისთვის და მოგზაურობისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. რაც შეეხება ახლა ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, მოდით ამოვშოთ, რომ თქვენი ენერგოტონუსის თანდათან მცირდება აქედან. ამიტომ ზედმეტად ნუ გადაიტვირთებით. არის გამოგონების უკვე ცოტა მოვერიდოთ. ვიყოთ ყურადღებით, იმიტომ რომ იმუნიტეტი რადგან ეცემა, ესე იგი აქ სხვადასხვა სახის ინფექციური დაავადებების ტენდენცია მატულობს. ან ცოტა გავფრთხილდით საკუთარ თავს, საკუთარ ჯანმრთელობას, მაქსიმალურად ეცადეთ რომ გაიმაგროთ იმუნიტეტი და რაღაც პრობლემების გამო ზედმეტად არ ინერვიულოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ აქვე მოდით ამოვშოთ, რომ ჯერ კიდევ საქმიანი კუთხით პერიოდი კარგია. შეიძლება ფინანსური მდგომარეობას გაამჯობესოთ, შეიძლება გარკვეული იდეების რეალიზაცია მოახდინოთ, კონტაქტების შეხვედრების ტენდენცია მაღალია, გონებამახვილობა საკმაოდ მაღალია ჯერჯერობით თქვენი. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, ცოტა ყურადღება მეტი ჯანმრთელობას, მაგრამ საქმიანი კუთხით კი პერიოდი უდავოდ კარგია და სასკეთოა. რაც შეეხება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, საკმაოდ კარგ ფორმაში ხართ უკვე თქვენ ამ პერიოდში. ყოველ შემთხვევაში გრძნობთ, რომ ენერგოტონუსი უმჯობესდება, ასე ვთქვათ, ემოციური ფონიც ნელ-ნელა უმჯობესდება. ზოგიერთ თქვენთაგანს აქ ეკრება სურვილი მოგზაურობისა, საერთოდ ადამიანებთან ურთიერთობისა. მთავარია, რომ ახლა ზედმეტს არ მიადმოედოთ, მოდით ასე ვთქვათ, ჭყალებში, რომ ზუსტად დაისახოთ, რა გინდათ და აი მიყვებოდეთ ამ დასახულ მიზანს. ანუ გეგმა უნდა გქონდეთ გარკვეული მოქმედებებისა და ამ გეგმის მიხედვით იქნებით ივლით ძალიან წარმატებულად. აქვე გაითვალისწინოთ ისიც, რომ სკოლისა პარტნიორთან მხრიდან, ბიზნეს პარტნიორთან, საქორწინო პარტნიორთან მხრიდან ზეწოლის ტენდენცია მოიმატებს ამ პერიოდში. რის გამო შეიძლება ცოტა ეს ურთიერთობები ზოგიერთ შემთხვევაში დაიძაბოს. ამიტომ ამ ხრივ იყო ცოტა მეტად დიპლომატიურები, ცოტა უფრო მეტად ვეცადოთ, რომ კონფრონტაციაში არ შევიდეთ, მით უმეტეს 26 რიცხვში, აი ახლა, მაშინ მთლიანობაში ეს კვირა იქნება საკმაოდ კარგი და პოზიტიური ყველა დონეზე. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, ახლა მზე როცა იმყოფება მე-6 სახლში
კავშირში ჰოროსკოპისა, ეს ყოველთვის დაკავშირებული იქნება გარკვეულწილად საოჯახო მათ შორის საქმიანობასთან. Ну, თქვათ ასე, აქ ამიტომ ბევრი საქმეები გექნებათ, რომელიც შესაძლებელი იქნება თქვენს მიერ. და აქვე აღნიშნოთ ისიც, რომ აქ ყურადღება გმართებთ ჯანმრთელობის მიმართ, რომ თანდათან ხდება შემცირება ენერგოტონუსისა. არის გამორიცხული, შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანი აღმოჩნდეს სიმცველებების წინაშე, რომელიც სამსახურშია მოსაოდნელი და ამას შეიძლება ცოტა ნეგატიური დაღი დაასვას თქვენ გუნება განწყობას, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება პირიქით მოხდეს. აი სიმცველებებმა გამოიწვიოს, რომ თქვენ მიიღოთ ისეთი წინადადება, რომელიც ხელს უწყობს თქვენს კარიერულ მეტად განვითარებას და წინსვლას. აქ მიწის კაბადონზე ურანის, მზის, მერკურის და იუპიტერის ძალიან კარგი ჰარმონიული ასპექტი ხელს უწყობს მათ შორის მოულოდნელ დაწინაურებას, მოულოდნელ საქმიან წარმატებას. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, ენერგოტონუსი მცირდება, ჯანმრთელობა აქ ნაკლებად მგრადია და ამიტომ ცოტა გავაფრთხილდა ჯანმრთელობას და ნუ გადავიტვირთებით, მაგრამ საქმიანი კუთხით აქ სასიკეთო შანსების ტენდენცია აშკარად საკმაოდ მაღალია. რაც შეეხება ახლა ქალწულის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ქალწულებო თქვენთვის იწყება ძალიან საინტერესო და პერსპექტიული პერიოდი. თავარია არ იყოთ სულსწრაფი და ზედმეტად არ იჩქარო დავში თქვენს დასკვნებში, თქვენს მოქმედებებში. ეს ცოტა ხელს უშლის, ასე ვთქვათ, ნეგატიურ ტენდენციებს, იმიტომ რომ ნელ-ნელა თქვენ უკვე იგრძნობთ, რომ ენერგოტონუსი უმჯობესდება, უფრო ხდებით შრომის უნარი, უფრო ნების კუპიანი, ნაკლებად იღლებით. ეს ის პერიოდი, რომლის ველობისას მზე მიდი გადის, ასე ვთქვათ, მეხუთე თქვენს სახლს. მეხუთე სახლი უკავშირდება სიყვარულს, ჰობის, მოდით ასე ვთქვათ. ამიტომ სასიყვარულო პარტნიორული ურთიერთობებისთვის თანდათან უმჯობესდება სიტუაცია. ზოგიერთი პრობლემა ძალიან ადვილად გადაწყდება თავისთავად. ან უფრო ადვილად გამოგდით საქმეებიც, მოდით ვთქვათ ასე და თითოეული ცხოვრებისეული წუთი შეიძლება სიამოვნების მომტანიც კი იყოს ზოგიერთ თქვენთაგანისთვის. აი ეს პერიოდი იწყება, ანუ ეს კი არნიშნავს, რომ ეს უკვე არის ახლა. არა, ეს ამ პერიოდში შედიხართ, ამ ენერგიებში შედიხართ. ამიტომ თანდათან ეს ტენდენციები უფრო მეტად თვალშისაცემ იქნება, რომ ახლა გარდამტეხი დღე გვაქვს დღეს 22 რიცხვი, აი მზე სწორედ გადავიდა თხის ზოდიაქოში და ამიტომ აი ამ დღიდან იწყება ეს ტენდენციები, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ. ამიტომ ახლა ზოგიერთ შეიძლება ელოდება, რომ აი დღესვე იქნება ეს ყველაფერი. არა, მაგრამ ჩვენ შევედით უკვე ამ ენერგო ველში და თანდათან ყოველ დღეს ტენდენციები უფრო მეტად მოიმატებენ. ამიტომ წარგი პერიოდი გაწყებათ შემოქმედებისთვის, თვითრეალიზაციისათვის. აქ შესაძლებელი იქნება უფრო მეტად მიზნების მიღწევა და საინტერესო იდეების უფრო მეტად კონკრეტული რეალიზაცია. მაგრამ ეს თანდათან, რაც უფრო მეტად გაგრძელდება აქ მზის ადგილმდებარეობა თხისკაში, მით უფრო მეტად ეს ტენდენციები თვალსაცემ იქნება. ყველა ზოდიაქოს ნიშნავს ხო. გამოვტოვოთ 26 რიცხვი. 26-ში ანუ ხუთშაბათს არავით არის ახალი საქმე, არავით არის ხელშეკრულება, არავით არის მოლაპარაკებები, არავით არის მნიშვნელოვანი ფინანსური საკითხები. 26-ის გამოკლებით, რომელიც უნდა უბრალოდ 7 წყნარად ყოველდღიური საქმეებით განვლოთ და შესტოები არ დაუშვათ, აი ამის გარდა დანარჩენი კვირის ეს დღეები სწორედ ამ ტენდენციებთან იქნება დაკავშირებული. რაც შეეხება სასწორი ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ენერგოტონუსი თქვენი შემოკარგებო მცირდება. ამიტომ ზოგიერთ თქვენთაგანს მოხვდება ბინასთან დაკავშირებული საბინაო საკითხების გადაწყვეტა, ზოგიერთ ქველება აღმოჩნდეს ახლობელთა პრობლემების გადაწყვეტის წინაშე, მეთუმეტეს აქ მზე იმყოფება თქვენს მეოთხე ასტროლოგიურ სახლში და თან ოპოზიციაში აღმოვალ კარმულ კვანძთან, რაც ამ ტენდენციებს უფრო მეტად გააძლიერებს. ამიტომ არაერთი თქვენი გეგმა შეიძლება აბსოლუტურად და რადიკალურად შეიცვალოს. მეთუმეტეს მარსის და ურანის დაძაბული ასპექტი ამას ხელს შეუწყობს. აქედან გამომდინარე ზოგიერთ თქვენთაგანი ამის შედეგად შეიძლება გახდეს ზედმეტად ჯიუტი და ზოგიერთ შემთხვევაში ზედმეტად აგრესიული, რაც სასწორს საერთოდ ნაკლებად ახასიათებს, რამაც შეიძლება კონფლიქტური სიტუაციები შექმნას. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, მაქსიმალურად აკონტროლეთ თქვენი ემოცია. თუ ამ ტენდენციებს გვერდსაულით, მაშინ მინდა გითხრათ, რომ საქმიანი კუთხით, შემოქმედებითი კუთხით, კონტაქტების, ურთიერთობების კუთხით პერიოდს აქვს აშკარად სასიკეთო შესაძლებლობების შანსები, რაც მეტად სასიკეთო ელფერს შეასდენს როგორც თქვენს ფინანსურ მდგომარეობას, პროფესიონალურ განვითარებას და მთლიანობაში ცხოვრებისეული წინსვლის პერსპექტივებიც აქ უფრო მეტი იქნება. რაც შეეხება მორიელის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, საკმაოდ კარგი პერიოდის ზონაში შედის ახლა მორიელი, დინამიური, პოზიტიური დროა. მოდით ასე ვთქვათ, თანდათან იგრძნობთ ენერგიის მოზღვავებას, რის გამოც უფრო აქტიური ხდებით, უფრო ენერგიული, უფრო ინიციატივიანი, შემოქმედებითი ნიჭის უნარის გამოვლენის კუთხით პერიოდი საკმაოდ კარგია და მცირეოდენი ხარ რაღაც დისკომფორტი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მაინც მთვარე ქმნის კვადრატურას დაძაბულ ასპექტს იუპიტერთან, მერკურისთან, მზესთან და ამას შეიძლება ცოტა გამოიწვიოს ზოგჯერ ემოციური გაღიზიანება მეტი და ემოციური არასტაბილურობა. მაგრამ თუ თქვენ შეძლებთ კონტროლს საკუთარ ასე ვთქვათ ემოციას
სიტუაციასთან მიმართებაში, მაშინ სხვა მხრივ მინდა გითხრათ, რომ პერიოდი საქმიანი კუთხით, მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით და პროფესიონალური წინასწრის კუთხით საკმაოდ კარგი და ნაყოფიერია. მithumetes ინტუიცია თანდათან მატულობს, რომელიც გეხმარებათ სწორი არჩევნის გაკეთების და სწორი ნაბიჯების გადადგმაში. რაც შეეხება ახლა მშვილდოსანს, მოდით დავუშვათ, რომ ეს არის კარიერული ცვლილებების დრო თქვენთვის. ნუ აქ შეიძლება ითქვას, რომ წარმატების შანსი საკმაოდ მაღალი გაქვთ, მათ შორის კარიერული განვითარების კუთხით, შეიძლება მატერიალური მდგომარეობის კუთხითაც იყოს ძალიან კარგი პერსპექტივები. აქ შეიძლება ძალიან კარგად პარტნიორული ურთიერთობებით ჩამოაყალიბოთ. აქ სისკაბატონზე იუპიტერის, მერკურის, მზის და სატურნის შეერთება მეორე ასტროლოგიურ სახლში სწორედ ხელს უწყობს მეტად ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას. და უმშოთ ისიც, რომ სხვანაირად მიუდგებით იმ ყოველდღიურ ვალდებულებებს, რომ ის თქვენი შესასრულებელი უფრო მსუბუქად მოდი თქვათ ასე. და აუჩვენთ ისიც, რომ თქვენს ხელში ახლა არის ძალიან დიდი შანსები იმისა, რომ თქვენ ფინანსურადაც გაუმჯობესოთ თქვენი პერსპექტივები, პროფესიონალურად გავითარდეთ და წახვიდეთ წინ, ოღონდ ამისთვის არის საჭირო რა, რომ იყოთ მეტად თავდაჭერილები და მაქსიმალურად აკონტროლოთ საკუთარი იმპულსურობა. მაშინ ეს პერიოდი იქნება ძალიან კარგი და ფრიად წარმატებული. თხის ქას ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, თხის რკებო იწყება თქვენი დრო. მზე ახლა სწორედ უკვე შესულია თქვენ ზოდიაქოს ნიშანში და თან შეერთებაშია იუპიტერის, მერკურის და სატურნის პლანეტაც და რაც გაძლევთ ძალიან დიდ შესაძლებლობას კარიერული განვითარებისათვის, იმისთვის რომ ეს წელიწადი ძალიან კარგად დაასრულოთ და ეს ძველი პრობლემები წინა წლისა და უტოვოთ წარსულს. თქვენ იწყებთ ახალ ეტაპს თქვენ ცხოვრებაში, მოდით ესე ვთქვათ. ამიტომ პოზიტიური ცვლილებების დრო მოდის თანდათან, ერგო ტონუსი უმჯობესდება, ჯანმრთელობა უკვე დღეიდან თანდათან უფრო მეტად უმჯობესდება და იმუნიტეტიც მაგრდება. ამიტომ ემოციურადაც უფრო სტაბილური იყოთ. ანუ ეს პერიოდი უკვე თანდათან ხელში უწყობს ძალიან საინტერესო ზოგიერთ შემთხვევაში მისტიკურ შეხვედრებს ადამიანებთან და ესეთ მისტიკური სტილის აზროვნების ადამიანებთან. ყოველ შემთხვევაში თანდათან ისეთ კონტაქტები შეიძლება აქ დამყარდეს, რომელიც შემდგომ მოგიტან ძალიან დიდ შთაბეჭდილებებს, რომლებიც შემდგომ ვერ ვიტყვი, რომ აინამაც იქნება ძალიან სერიოზული და ხანგრძლივი ეტაპის მატარებლები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შთაბეჭდილებების მიღების კუთხით იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო. ყოველ შემთხვევაში კონტაქტებისთვის, საქმიანი წინსვლისთვის, პროფესიონალური განვითარებისთვის ეს კვირა საკმაოდ ნაყოფიერია. მერკურის ზოდიაქოს რაც შეეხება, ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეების საკითხები უმჯობესია ამ კვირაში დაასრულოთ, იმიტომ რომ შემდეგ კვირიდან სრთულები უფრო მეტად მოიმატებს. გვახსოვდეს ახლა ისიც, რომ აქ რადგან მზე ახლა მე-12 ასტროლოგიურ სახლს გადის თქვენთან მიმართებაში, ეს ნიშნავს იმას, რომ ცოტა ფარული მტრები, ჭორები, ინტრიგები ნელ-ნელა დაიწყებენ აგორებას თქვენ საწინააღმდეგოდ. შეიძლება უფრო მეტად უკვე დღეიდან იგრძნობთ დეფიციტი ენერგიისა, ეს უფრო შემდეგ კვირაში გამოვლინდება მეტად, მაგრამ აქაც შეიძლება ეჩინოს თავი. ყოველ შემთხვევაში მე უკვე არ გირჩევთ რაღაც ახალი პროექტების დაწყებას, რაღაც საოჯახო პრობლემების გადაწყვეტას, აქ მეტი სრთულები გექნებათ ამასთან დაკავშირებით. ეს პერიოდი უკვე უმჯობესია იმისთვის, რომ თქვენ თანდათან გადაიყვანოთ თქვენი რეჟიმი მუშაობისა უფრო მშვიდ, ასე ვთქვათ, რიტმზე, აქ უფრო ყოველდღიურ საქმეებზე გადაერთოთ და უფრო მეტად, ასე ვთქვათ, შეძლებს და გვარად დაასვენოთ საკუთარი თავი. თევზების ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, აქ კარგ ფორმაში ხართ, იმიტომ მატულობს თან ეს გაუმჯობესება ხდება თქვენ ერგოიმუნიტეტისა, თქვენი ემოციური მდგომარეობისა და ამიტომ იდეების დეფიციტის ნამდვილად არ შეიმჩნევა თქვენს გონებაში. მზე მithumetes შეერთებაშია სატურნის პლანეტასთან და პლუტონთან და აქედან გამომდინარე ეს ჰარმონიული ურთიერთობებს ქმნის ნეპტუნის თქვენს პლანეტასთან. ამიტომ შანსები იდეების რეალიზაციისა, თქვენი ფანტაზიების რეალიზაციისაც კი საკმაოდ დიდია. და მithumetes თქვენ აქ უფრო მეტად გამოავლენთ შეუპოვრობას მიზნის მიღწევის გზაზე, რაც ასევე წარმატების ფაქტორია. ამავდროულად მეგობართა მხრიდან, თქვათ გავლენიან ადამიანთა მხრიდან დახმარების ტენდენცია საკმაოდ მაღალია, ესეც ძალიან კარგია, მაგრამ ნუ დაგვეცდება რომ წყალქვეშა დინებაც ასე გვაქვს. ანუ ეს რა უკავშირდება რას? წვრილმან რაღაც პრობლემებს, რომელიც შეიძლება აკუცებ წარმოიქმნას რაღაც იდეის გამო ან რაღაც თქვენი მოქმედების გამო და ზოგიერთი ადამიანი გააღიზიანოს. ახლა მოდით ამას განსაკუთრებულ ყურადღებას ნუ მიაქცევ და ძალიან ისეთ მძაფ რეაქციებს ნუ მივცევთ ყოველივე, ამას ცოტა მშვიდად გაატარეთ ყოველივეს და თუ იუმორშიც გაატარებთ კიდევ უკეთესი, მაშინ მთლიანობაში კვირა იქნება საკმაოდ კარგი და საკმაოდ პერსპექტიული. ეს რაც უკავშირდებოდა ყოველივე, ესე იგი შემდეგი კვირის ასტროპროგნოზ ზოდიაქოს ნიშანთათვის და ახლა მოდით ავუშვით რომ რადგან დღეს სწორედ მზე შევიდა თხის ზოდიაქოს ნიშანში, იგი ახდენს ფორმირებას ძალიან კარგი ურთიერთობისა ცვლილებების პლანეტა ურანთან. ასევე დაძაბულ ასპექტს ქმნის ქირონთან, ანუ პარტნიორული ურთიერთობების მმართველთან.
და შეერთება ხდება მზისა გამარჯვების მმართველ პლანეტებთან. ზამთრიანი მოვლენებია ცისკაბადონზე. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ თქვენ გაქვთ რაიმე პრობლემები, რომელიმე ადამიანთან, ან დაუშვათ თუნდაც პარტნიორთან, რომელიც არ გაძლევთ თქვენ იმ დაუშვათ გზნობას, იმ სიხარულს, რომელიც ადრე მოდიოდა, დროულად შეცვალეთ ეს ურთიერთობები, ან საერთოდ მოიშოროთ ესეთ პარტნიორი. ზუსტად ეს ასპექტები ამას გვასწავლენ, რომ დროა დავასრულოთ ეს ურთიერთობები, რომელიც არაფრის სასიკეთოს მომტანი არ არის. შეიძლება სამსახურსაც ეხებოდეს ეს სამსახური, თუ არ გაძლევთ იმ სიხარულს და იმ პერსპექტივებს, რაც თქვენ გინდათ, შეიძლება აქაც სამსახური დავასრულოთ. და აქ აღვნიშნოთ ეს განსაკუთრებით ეხება ვერძებს, კირჩხიბებს, სასწორებს და თხის რქას. რაც შეეხება კუროს, ლომს, მორიელს და მერწყულებს, მათ აუცილებლად დაჭირდებათ აქ მნიშვნელოვანი არჩევანის გაკეთება. ამიტომ დაუვდეთ ყური თქვენს გულს, ინტუიციას. აქ შეიძლება გონებამ შეცდომა დაგაშვებინოთ სწორედ ინტუიციას, აი ეს მოგცემთ სწორედ ზუსტი არჩევანის გაკეთების საშუალებას. და რაც შეეხება ტყუპებს, ქალწულებს, მშვილდოსნებს და თევზებს, მათ უნდა აუცილებლად აღავსოთ თავისი ცხოვრება უკვე ამ პერიოდიდან ახალი შთაბეჭდილებებით. აი სწორედ ეს დღეები ამის საშუალებას გაძლევთ. ეხლა რაც შეეხება იმას, რაც უკავშირდება ბიზნესს, დაუშვათ და ფინანსურ საკითხებს, უბრალოდ ამით დავუშვათ, რომ ეს კვირა, რომელიც უკავშირდება აი მაგალითად 23-24 დეკემბრის შუალედს, აქ ამ პერიოდის განმავლობაში, ამ დღეების განმავლობაში მოვერიდოთ გარიგებებს, მოვერიდოთ მნიშვნელოვანი ხელშეკრულებების დადებას და ნუენდობით საქმიანი პარტნიორების იდეას. ამან შეიძლება ფინანსური დანაკარგი გამოიწვიოს. 25-დან 29 დეკემბრის ჩათვლით მთლიანობაში 26 რიცხვის გამოკლებით. თუმცა აი დანარჩენი ეს პერიოდი კარგია მაგალითად ბანკში ფულის შესატანად, ინვესტიციებისათვის. ამ ხრივ საკითხები ადვილად გადაწყდება. არ შეეხება მოგზაურობას 23-26 დეკემბრის პერიოდი, თხოვს ყურადღებას და რატო ეხლა თუ 26 რთულია და მე მაინც გირჩევთ რომ აქ არის მოგზაუროთ და არის მგზავროთ ზედმეტად, იმიტომ რომ ტრამულავარული ტენდენციები მოიმატებს. აი დანარჩენი 23, 24, 25 დღეები ხელს უსკობენ სხვადასხვა მგზავრობას და მივლინებასაც კი. 27-29 დეკემბრის დღეები აი აქ ვიყოთ ცოტა ყურადღებით, რომ შეიძლება გზაში რაღაც პრობლემები მაჩვენონ თავი. მათ შეიძლება კონფლიქტი წარმოიქმნას მაგალითად სხვა მძღოლებთან და ასე შემდგომ და ამა უსიამოვნო ასე ვთქვათ ტენდენცია შემოიტანოს თქვენ ცხოვრებაში. სასკოლო ურთიერთობებს რაც შეეხება 23-24 დეკემბრის დღეები, აქ ცოტა კონფლიქტურია, რომანტული ურთიერთობების კუთხით შეიძლება დაიძაბოს ურთიერთობა, ამიტომ ვეცადოთ რომ არ წავიდეთ პროვოცირებაზე კონფლიქტებისა, მოვერიდოთ ინტრიგებს და არავითარი ზედმეტი პაემანი ამ დღეების განმავლობაში. 26 მოვერიდოთ 26 კონფლიქტების და დაშორების ტენდენცია მაღალი. რაც შეეხება დანარჩენ დღეებს 25, ანუ 27, 28, 29. აქ ძალიან კარგია დაუშვათ ურთიერთობებისთვის პარტნიორთან, მათ შორის საჩუქრების გასაკეთებლად. აქ ძალიან კარგია იმისთვის, რომ იგივე საოჯახო კუთხითაც შექმნათ ფრიად სასიკეთო, ასე ვთქვათ, ატმოსფერო. ამ თვალსაზრისით კარგია. ეხლა ჩვენ დანარჩენ თემებზე ვისაუბროთ ცოტა ხანში, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ მოგვისწრო რეკლამამ, გავდივართ ცოტა ხნით რეკლამას და მე უკვე ვისაუბრებ დანარჩენ თემებზე შემდეგი კვირისა. ჩვენს ეთერშია რეკლამა. ეთერში ვართ. ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსტობენ და საუბრობთ ამ კვირის და ზოგადად უკვე შემდეგი წლის ასტროლოგიურ პროგნოზე. გავაგრძელოთ ახლა ჩვენი საუბარი, ბიროქში ესე ჩვენ აუჩვენთ რომ მზე დღეს გადავიდა სწორედ თხისკა ზოდიაკოს ნიშანში და ერთითვე იქნება მასპინძელი ჩვენი მატერიალური სამყაროსი, სწორედ თხისკა ზოდიაკო და ამასთან დაკავშირებით ესე იგი საუბრობთ ტენდენციებზე, ბიროქში რას გვიქადის ეს მზის გადასვლა ერთ თვის განმავლობაში 20 ყოველ შემთხვევაში იანვრამდე თხისკა ზოდიაკოს ნიშანში. მოვიტანხმოთ რომ აკრას ყველა გველის დღესასწაულები და ბევრი ადამიანებს ნაკლებად ცალიათ საქმისთვის, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ყველაზე კარგი პერსპექტიული კარიერული განვითარებისთვის შანსები და პერსპექტივები სწორედ ამ პერიოდში გვაქვს. ამიტომ თუ თქვენ შეუხამებთ დაუშვათ როსტარებას საქმიან კარიერულად ვთქვათ განვითარებისთვის აუცილებელ მოქმედებებს, იქნება ძალიან კარგი. ეს პერიოდი რომელიც ხელს ასევე არაერთი მნიშვნელოვანი იდეების კონკრეტულ რეალიზაციას. შეიძლება იპოვოთ აქ ძალიან სანდო ადამიანები, რომლებიც შემდგომ გახდებიან არ მარტო სანდო პარტნიორები, არამედ სანდო თქვენი მეგობრები. ყოველ შემთხვევაში განსაკუთრებული რაღაც ფინანსური პრობლემები აქ არ არის მოსალოდნელი, თუმცა იმის იმედიც თუ გექნება რომ აქ რაღაცა დიდი ფული შეიძლება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, ამ ხრივ ეს პერიოდი ამ ხრივ არ არის განსაკუთრებულად სასიკეთო და ვშოთ რომ ოჯახში მეტნაკლებად იქნება სიმშვიდე. ყოველ შემთხვევაში აქ რამე სახის პრობლემები მოსალოდნელი არ არის. და უფრო მეტიც აი ისინი ადამიანები, რომელსაც მაგალითად არ აყავთ მეორე ნახევარი, შეიძლება ამ პერიოდში იპოვონ კიდეს თავისი მეორე ნახევარი, მაგრამ
მაგრამ ფლირტი თხისკას არ უყვარს. ამიტომ ფლირტისთვის და აი რაღაცა სასიყვარულო თავგადასავლებისთვის ეს ერთი თვე ნამდვილად არ არის სასიკეთო, იგი ამას არ უწყობს ხელს. ბუნება მეტნაკლებად იქნება სტაბილური, თუმცა მოდით ამოვიშვით, რომ რაღაცა განსაკუთრებული ტექნოგენური და რაღაცა კატასტროფები ეკოლოგიური ნაკლებად მოსაოდნელია, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საახალწლოდ აუცილებლად აცივდება და უკვე 29 რიცხვის შემდგომ და აუცილებლად შესაძლებელია უკვე ჩვენ წვიმის და თოვლის წინაშეც აღმოჩნდეთ ეს ტენდენციები, ეს უკვე თხრის გარე და ეს აუცილებლად შემოიტანს უკვე ნამდვილ ზამთრის ტენდენციებს, ეს უკვე საახალწლო და ახალი წლის შემდგომ დღეებში მოსალოდნელი იქნება. რაც შეეხება ყველაზე კარგას ვთქვათ ენერგოზონას ჩვენ სახლში, ეს არის ჩრდილოეთი მხარე. ამიტომ რაც მეტად უახლოეს ერთ თვის განმავლობაში თქვენ იქნებით ჩრდილოეთ მხარეს დაუშვათ, აი აქ დაждდები წაიკითხავ დაუშვათ გაზეთს ან წიგნს და შემდგომ მით უკეთესია ეს ენერგოზონა პოზიტიური ენერგიების მატარებელია. რაც შეეხება ვარჯიშებს, ძალიან კარგია ახლა განსაკუთრებით ვარჯიშები, რომ ეს სადაც გვაქვს აქცენტი კუნთების და მათ შორის იგივე დაუშვათ ზურგის კუნთების განვითარებას იქნება ძალიან კარგი. კარგია მასაჟი, მათ შორის ასევე ზურგის კუნთებთან განსაკუთრებით დაკავშირებული. სუნთქვა უნდა იყოს რაც შეიძლება სტაბილური ზედმეტი გადაზაბვის გარეშე და გავფრთხილდით მაინც ცოტა გულს. კი, ვარჯიშები კარგია, ზედმეტი გულის გადატვირთვის გარეშე. ამას მეაქცევთ ყურადღება. და ვარჯიშების შემდეგ ძალიან კარგია აბაზანა ან საუნა, რაც განსაკუთრებით კარგია ახლა ამ პერიოდში. არომათერაპიის საშუალება თუ გაქვთ, ესეც იქნება საოცრად დამამშვიდებელი ნერვული სისტემისთვის ძალიან კარგი თერაპია ამ პერიოდში. ეხლა ტონუსის გასაძლიერებლად რასკველია სწორი კვება, ასევე საჭირო ზღვის პროდუქტები ძალიან კარგია, თხილი ძალიან კარგია, მზესუმზირა ძალიან კარგია ამ პერიოდში. იგივე დავუშვათ ლობიოგნება, სხვა სახის ფაფა, ასევე მისაღებია და კარგია. მოდით თქვათ ასე აღვნიშნოთ ახლა არ ვარგა მჟავე და ზედმეტად ტკბილი. თუმცა ახლა ახალი წელია და ახლა ტკბილზე ვარს ვერ ვიტყვით გასაგებია, მაგრამ ზედმეტად გადავტვირთოთ მაინც ჩვენს ორგანიზმს ტკბილით ამ ხრივ ეს ზონა არ უწყობს ამას ხელს. რაც შეეხება მათ ვისაც უყვარს ხორცი, ესე იგი მათთვის ისევ და ისევ ამ შემთხვევაში ღორის ხორცი წამოწიოთ წინაპანზე, ხოლო ნაკლებად იგივე დაუშვათ ძროხის ხორცი, ნაკლებად ფრინველის ხორცი და ნაკლებად ცხრის ხორცი. რაც შეეხება მოგზაურობას, ვისაც ზოგს აქვს გამიზნული აქვს მოგზაურობები, აი მათთვის ვიტყვით, რომ ყველაზე კარგი ახლა ურთიერთობა იტალიასთან, საფრანგეთთან, ესპანეთთან. აი ეს ქვეყნები არის ყველაზე სასიკეთო და აგდით სიამოვნებას მიიღებთ. სვეჩვის კარგი იქნება აფრიკის ჩრდილო ნაწილში, თუ ესეც სურვილიც გაქვთ, მაგრამ მოერიდოთ ურთიერთობებს ჩილესთან, არგენტინასთან, ვენესუელასთან და კოლუმბიასთან. ამ ქვეყნებთან ურთიერთობა არ იქნება სასიკეთო და არ შემთა მეტნაკლებად ურთიერთობა საშუალოა შეიძლება ესე ვთქვათ. ვისაც განზრახული, ზოგისთვის აღმითობდეს უშუალო საახალწლო დღეების პერიოდში თმების შეჭრა. აი მათთვის ვიტყვი, რომ ყველაზე კარგი დღეები ჩვენ გვაქვს შემდეგი კვირის განმავლობაში 25-ში, ასევე 28 და 29 რიცხვებში. აი ეს დღეები თმების შესაჭრელად ყველაზე კარგია. დარჩენ დღეებში თმებს ხელს ნახლებთ, იმიტომ რომ ამას შეიძლება შემდგომ მხოლოდ პრობლემები და სირთულეები შემოიტანოს თქვენ ცხოვრებაში. ეხლა ვისაც აქვს განზრახული კიდევ რა, კურნალობის დაწყება, აი მათ გასაგონად მინდა აღვნიშნო, რომ ყველაზე კარგი დღეები ჩვენ გვაქვს 23, 24 დეკემბრის დღეები, არ ვარგა 25 და 26. დარჩენ დღეები ნეიტრალურია, მოგზაურობის და მგზავრობის დასაწყებად კარგია 23, 24, 27 დეკემბრის დღეები, არ ვარგა 25 და 26. სამსახურის შესასვლელად ყველაზე კარგია 24 და 29 დეკემბრის დღეები, დარჩენ დღეები ნეიტრალურია, საშუალო. ხელშეკრულებების დასადებად ცუდი არც ერთი არ არის ყოველ შემთხვევაში. ხელშეკრულებების დასადებად ყველაზე კარგია 23 და 27 დეკემბრის დღეები, არ ვარგა 26 დეკემბერი. და ასევე ქორწინებისთვის კარგია 23 დეკემბერი, არ ვარგა 25, 26 დეკემბრის დღეები, დარჩენ დღეები ნეიტრალურია. ბინის ყიდვა გაყიდვისა და ახალ ბინაში გადასვლისთვის ყველაზე კარგია 24, 27, 29 დეკემბრის დღეები, არ ვარგა 25, 26, 28 დეკემბერი. შენებლობის დასაწყებად სარემონტო სამუშაოებისთვის კარგია 29 დეკემბერი და არ ვარგა 25, 26 დეკემბრის დღეები. მსხვილი საღირლებისთვის ყველაზე კარგია 23, 24, 27 დეკემბრის დღეები, დარჩენ დღეები ნეიტრალურია. სასამართლო პროცესების დასაწყებად ყველაზე კარგია 23 და 28 დეკემბრის დღეები, არ ვარგა 26 და 27. ეს შემდეგი კვირის ზოგადი პერიპეტიები. ახლა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ესე იგი გამოსულია ჟურნალი მომავალი წლის ჰოროსკოპი 2020 წლის, სადაც არის მომავალი წლის ასტროპროგნოზები, ზოდიაკოს ნიშანთათვის, საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზი, თავისი ასე ვთქვათ კალენდრებით, რომელიც შიგნით არის, ასევე ესეთი ჯიბის კალენდრები და ასე შემდგომ.
გამოსული ასევე ჟურნალი ბროშურა შენი ჰოროსკოპი, სადაც არის წლის ჰოროსკოპი, სადაც არის ფენშუის ოსტატის, ასევე სხვა საინტერესო ინფორმაცია მოწოდებული და ამასაც წაიკითხავ და გაეცნობით, იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეარაღებული ინფორმაცია და თუ გინდათ რომ სახში მიტანით, მიიღოთ ყოველივე შეგიძლიათ, მაშინ შეეხმანოთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 597 15 99 77. ვიმეორებ 597 15 99 77. ეს თუ გინდათ რომ ეს ჟურნალები და წიგნები მიიღოთ სახში მიტანით. ეხლა რაც შეეხება ამ ატრიბუტებს, ფენშუის ატრიბუტებს, იმისთვის რომ მოემზადოთ და რიტუალებისთვის და სხვა სახის ასეთი სიმბოლოებისთვის იყოთ მზად, რომელიც აუცილებელია რომ თქვენ სახში იყოს საახალწლო, მათ შორის მაგიდაზე და საახალწლო პერიოდებში, რომელიც მეტად უწყობს ხელს ხვავს, ბარაკას და სასიკეთო ენერგიების მოზიდვას, მაშინ მიმართეთ მაღაზია ლინდაოს, რომელიც მდებარეობს თბილისში ალექსანდრე ჭავჭავაძის 3 ნომერში ოპერის ზევით. და კიდევ ახლა მოდით ამოვშოროთ უკვე სხვა ინფორმაციები, ესე იგი პირველ რიგში ვისაც აქვს განზრახული საფინანსო რიტუალები, ესე იგი მათ გასაგონად მინდა აღნიშნო, რომ ამ თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს შემდეგი კვირის განმავლობაში ცოტა უხერხული დრო, მაგრამ ნუ ვისაც ღამე არ ძინავს და შეუძლია ღამე ასე ვთქვათ არ დაიძინოს და ეს რიტუალი ჩაატაროს, აი მათ გასაგონად პირველ რიგში იქნება ალბათ ეს ინფორმაცია მნიშვნელოვანი და საინტერესო. აი ხვალ მაგათად 23-ში გვაქვს ვთქვათ პერიოდი, რომელიც უკავშირდება ანგელოზის საათს, ჯერ მოდით აქედან დავიწყოთ. ანგელოზის საათი ხვალ ჩვენ გვაქვს ღამის პირველი საათი 47 წუთიდან ღამის 2 საათამდე 30 წუთამდე, სამშაბათს 24-ში ღამის პირველი საათი 44 წუთიდან ღამის 2 საათამდე და 27 წუთამდე, 25-ში ოთხშაბათს ღამის პირველი საათი 42 წუთიდან ღამის 2 საათამდე 25 წუთამდე, ანგელოზის საათი 26-ში ხუთშაბათს ჩვენ გვაქვს ღამის პირველი საათი 39 წუთიდან და ღამის 2 საათამდე 22 წუთამდე. პარასკევს ანგელოზის საათი იწყება ღამის პირველ საათზე 36 წუთზე და გრძელდება ღამის 2 საათამდე 19 წუთამდე. 28-ში ღამის 2 საათიდან 33 წუთიდან 2 საათამდე 46 წუთამდე და შემდეგ კვირას დღეს ღამის პირველი საათიდან 30 წუთიდან ღამის 2 საათამდე 13 წუთამდე. ეს ანგელოზის დრო. ეხლა რაც შეეხება უკვე საფინანსო რიტუალებს, ხვალ 23-ში ორშაბათს კარგია კაპიტალ დაბანდება მეტნაკლებად, ასევე ფულის ვალში გაცემა და აღება. ეს მოიზიდავს თქვენდამე ფინანსურ ეგრეგორს და ფინანსურ შესაძლებლობებს. 24-ში კარგია ფულის გადასვლა, რაც შემოიტანს ასევე თანხებს. შემდგომ თქვენ საფულეში და თქვენს ბიუჯეტში 25-ში ოთხშაბათს კარგია ვალის გასტუმრება, საათის შეძენა, მაგრამ სხვის საფულეში ნუ შეეხედავთ, ეს უკვე თქვენი საფულიდან წაიღებს შემდგომ ფულს. 26 დეკემბერს კარგია სარკის და საველიურო საგნების შეძენა. 27-ში კარგია კაპიტალ დაბანდება, ფულის ვალში გაცემა და აღება. 28-ში შაბათს კარგია ნებისმიერი ქველმოქმედება და 29-ში შემდეგ კვირა დღეს მოვერიდოთ სხვისი ფულის გადასვლას. ეს უკვე თქვენი, ასე ვთქვათ, ბიუჯეტიდან წაიღებს დამატებით თანხებს. ეხლა მოდით აღვნიშნოთ უკვე სხვა მნიშვნელოვანი პარამეტრები, ესე იგი ჩვენ წინა გადაცემაში დავიწყეთ საუბარი ზოდიაქოს ნიშნებზე დასავლური კალენდრის მიხედვით და აღვნიშნეთ, ესე იგი რა ტენდენციები ელოდებათ მათ, ვისაუბრეთ ლომის ჩათვლით, ზოდიაქოს ნიშნებზე, ეხლა მოდით უკვე ვისაუბროთ ქალწულზე, როგორ იქნება ქალწულისთვის შემდგომ 2020 წელი რა ტენდენციები ელოდება ამ ნიშანს. პირველ რიგში მაისამდე ქალწულებმა უნდა ეცადოთ დაასრულოთ ინდივიდუალური შემოქმედებითი პროექტები. აქ უნდა ეცადოთ შეიტანოთ თქვენი წვლილი საერთო საქმეში პო თანამონაწილეები, მეგობრები, რომლებთანაც ერთად იმუშავეთ, მათ შორის არაკომერციულ პროექტებზე. წლის დასაწყისში შეიძლება განთავისუფლდეთ შინაგანი და გარეგანი შეზღუდვებისაგან, რომლებიც ხელს უშლიდნენ თქვენს განვითარებას. კარგი იქნება საკუთარი იმიჯის შეცვლა, მოქმედების გეგმების შეცვლა. მაისიდან უკვე წლის ბოლომდე უნდა გადაწყვიტოთ ძველ საქმიანობაში რამდენად იქნებით ჩართული. თუ კარიული კუთხით ახალ საქმიანობას დაიწყებთ, მით უმეტეს ეგ უკვე საფიქრალი გექნება თქვენ. ამავდროულად საოჯახო საქმეები უკანა პლანზე გადაიწევენ. ამასთან დაკავშირებით თებერვლიდან ნოემბრამდე პერიოდში მოიმატებს ტრავმულობის, ავარიულობის, მოულოდნელი ავადმყოფობის და უსიამოვნების ალბათობა, ამიტომ ვიყავით ყურადღებით, მოერიდეთ სარისკო მოქმედებებს, ამ მხრივ ყველაზე რთული პერიოდია შემოდგომის დასაწყისი. ნოემბერ-დეკემბერში თავი შეიკავეთ შორეული მოგზაურობისაგან. სასკოლო სფეროსაც შეეხება პირად ურთიერთობებში კრიზისი არ არის მოსაუბრებელი შემდეგ წელს. თებერვლიდან ნოემბრამდე მეტი ყურადღება მიაქციათ ინტიმურ ურთიერთობებს, ესეც ერთმანეთს მეტი დრო დაუთმოთ. კომპლიმენტების დროა, მოერიდეთ ურთიერთ პრეტენზიებს, საეჭვო კონტაქტებს, რომანტიკულ სასკოლო ურთიერთობებს, იმდენად
ეს ყოველივეთან ძალიან ესეთი აქტუალური განსაკუთრებულად არ იქნება, როგორც დაუშვათ სულიერი საკითხებისთან მინდა ინტერესება შემდეგი წლის განმავლობაში. ერთიანი ფასეულობების სისტემაზე დაყრდნობით, აი სულიერი ფასეულობის სინაპანზე წამოწევა იქნება უფრო სწორი. შემდგომ მაისიდან წლის ბოლომდე სიყვარული უფრო მეტ მნიშვნელობას შეიძენს. კარგი აქ რემონტის დასრულება, ინტერიერის შეცვლა, საყოველთაოდო ტექნიკის შეძენა. ეს წელიწადი მაინდამაინც არ უწყობს ხელს სახლის ან ბინის შეძენას. სამაგეროდ კარგია მისი გაყიდვა. კარიერულ ბიზნეს კუთხით წლის დასაწყისში შეიძლება საკუთარი პოზიციების გამაგრება, სამსახურში საჭირო ადამიანებთან კონტაქტების დამყარება, მაისიდან წლის ბოლომდე თქვენი მთავარი მიზანი იქნება პროფესიონალური განვითარება. შეგეშინდება ცვლილებების, პასუხისმგებლობის წაღების საკუთარ თავზე პროფესიონალურ რისკისა. შეიძლება აქ პერსპექტიული სამსახურის სტანდარტება მიიღოთ, დათანხმდით აუცილებლად. ზოგიერთი გახსნის საკუთარ საქმეს ან ბიზნესს. იანვრიდან ნოემბრამდე თავი შეიკავეთ ინვესტიციებისგან, სესხის აღებისგან, ფინანსური გარეგებებისგან. გარკვეული სირთულეები შეიძლება წარმოიქმნას ზაფხულში, ნუ მოახდენთ მათ იგნორირებას. თქვენ მიხვდებით რა შეცდომით დაუშვით, საჭირო იქნება ასევე მათი გამოსწორება. რაც შეეხება იმას, რომ ფინანსური კუთხით იანვრიდან მაისის შუარიწყებამდე ყველაფერი კარგად წარიმართება. შემდგომ წლის ბოლომდე მაისიდან დაიწყება ცოტა ნეიტრალური პერიოდი. თუმცა აქ მოერდეთ სარისკო მოქმედებებს, ხვისი ფულის გამოყენებას, სესხის აღებას და მსხვილ საკითხებს. რაც შეეხება ჯანმრთელობის კუთხით, დაუშვით, რომ წლის განმავლობაში მიაქცეთ ყურადღება გულსეს და რღვან სისტემას, ზაფხულში კუჭ-ნაწლავის სისტემას, იანვარში რისკის ზონაში თირკმელები ეცადეთ არ გაცივდეთ, თებერვლიდან ნოემბრამდე პერიოდი მეტად ტრავმულოვარიულია, აკონტროლეთ ჯანმრთელობის მდგომარეობა, გავაფრთხილდით თავს, მოერდეთ ალკოჰოლს, სასმელებს და სპორტის ექსტრემალურ სახეობებს, ნოემბერ-დეკემბერში მეტი ყურადღება ესაჭიროება ღვიძლს და ნავლის ბუშტს. სასტორი შემდეგი ზოდიაქოს ნიშანი იანვრიდან მაისამდე მეტი დრო დაუთმეთ მომავალ წელს საკუთარ განვითარებას. გეგმები ადვილად განხორციელდებიან, ფორტუნა აშკარად თქვენს მხარეს არის ამ დროს. მეტი დრო დაუთმეთ პროფესიონალურ საკითხებს, ხოლო სახლთან და ოჯახთან დაკავშირებული საკითხები მეორე პლანზე გადაენაცვლებენ. რადგან კარიერული და საქმიანი საკითხები ამ პერიოდში ყველაზე დიდ მნიშვნელობას შეიძენენ. მაისიდან წლის ბოლომდე წარმოექმნებიან სასიკეთო შესაძლებლობები. ეს არის პერიოდი სულიერი ძიებისა. ეზოთერულ საკითხებში მეტად ჩაღრმავებისა, განათლების მიღებისა, მოგზაურობებისა და ადგილსამყოფელის შეცვლისა. აქ მოგედეთ ხელი სერიოზულ სამუშაოს, რომელიც ნამდვილად გაინტერესებთ. კარგია წმინდა ადგილების მონახულება. ზოგიერთი სოციალური კავშირები შეიძლება აქ შეწყდეს. სიყვარულის კუთხით პარტნიორულ ურთიერთობებში ყველაზე რთული პერიოდი უკავშირდება თებერვალ-ნოემბრის შუალედს, ნუ იჩქარებთ აქ ქორწინებას ან ურთიერთობების ფორსირებას, ეცადეთ არ აღმოჩნდეთ ილუზიების ტყვეობაში, თავს თუ მოიტყუებთ. საოჯახო საკორწინო ურთიერთობებში კი მოსაოდნელია კრიზისი, კონფლიქტი, დაშორებაც კი. განსაკუთრებით რთული პერიოდია შემოდგომა. აღიჭურვეთ მოთმინებით, ნუ აყვებით პროვოკაციებს, ნუ მიაქცევთ ყურადღება სჭორებს, შესაძლებელია ვიღაცის ინტერესებში შედიოდეს თქვენი დაშორება. ოქტომბრის ბოლოს სიტუაცია დასტაბილურდება. ზაფხულში იგრძნობთ, რომ თქვენ სიყვარულს უჭირს. ნოემბერსა და დეკემბერში ურთიერთპრეტენზიები და უკმოფილება გადაენაცვლებენ ინტიმურ სფეროში, ამიტომ გამოავლინეთ მეტი დელიკატურობა ურთიერთობისას, მოთმინება და გაგება, ნუ აყვებით სტუნებებს, ოჯახს მიღმა. რისი ალბათობა აქ მაღალია. წლის დასაწყისი ხელს უწყობს ბინის გაყიდვას, ძველი საგნებისგან განთავისუფლებას. მაისიდან წლის ბოლომდე კარგია ბინის ან სახლის შეძენა. კარიერულ ბიზნეს სფეროსაც შეეხება იანვრიდან მაისამდე ჩამოყალიბდებიან პოზიტიური პირობები კარიერული და პროფესიონალური განვითარებისათვის. აქ შეიძლება მიიღოთ საინტერესო წინადადება უარს ნუ იტყვით, ყველაფერი გამოგივათ. გარკვეული სამსახურებრივი უსიამოვნებები მოსაოდნელია იანვარში. საუკეთესო დრო ფინანსური პოზიციების გასამაგრებლად კი მაისის შუარიწყებიდან დეკემბრის შუარიწყებამდეა. ფინანსები აქ ხელს შეუწყობენ თქვენი იდეების მეტად რეალიზაციას. ნოემბერ-დეკემბერში თავი შეიკავეთ გარეგებებისაგან, მოერიდეთ სესხის აღებას ან გაცემას, თქვენი ხარჯი აქ უფრო მეტად უნდა აკონტროლოთ. რაც შეეხება ჯანმრთელობის საკითხებს, მთელი წლის განმავლობაში ყურადღება მიაქცეთ კუჭ-ნაწლავის ზონას. იანვარში განსაკუთრებით თებერვლიდან ნოემბრამდე გავფრთხილდით თირკმელებს. აკონტროლეთ მიღებული სითხის რაოდენობა, მარილიანი და შებოლილი კერძები, ცხარე საკვები, ალკოჰოლის სასმელები, ყოველივე ამას მაქსიმალურად მოერიდეთ. მეტი ყურადღება მიაქცეთ ასევე ხერხემალს. ნოემბერ-დეკემბერში კი სუსტდება შარსასკესო სისტემა, აქ მეტად თბილად უნდა ჩაიცვათ. ეს იყო სასტორი მისი ზეგავლენა, ახლა გადავიდეთ მორიელთან. მაისამდე თქვენი მთავარი ამოცანა სულიერი განვითარება, მსოფლმხედველობის განვითარება და სულიერი თქვათ მასშტაბების პოვნა ან არსებული მასშტაბების თანადგომა. არაფრის მომცემი სოციალური კავშირები დასრულდებიან.
წლის დასაწყისი ხელში უწყობს ცოდნის მიღებას, უცხოენების ათვისებას, ეზოთერულ სწავლების მიღებას ან მის გაღრმავებას. მაისიდან წლის ბოლომდე თქვენი ცხოვრება მეტ სირთულეებთან იქნება დაკავშირებული, რადგან გამოითხოვს უარის თქმას ილუზორულ და მატერიალურ აღქმაზე ჩვენი სამყაროსა და მასზე დამოკიდებულებისა, რამაც შესაძლებელია არაერთი კრიზისული სიტუაცია წარმოქმნას. აზრი ამ მოვლენების უკავშირდება სულიერი პრაქტიკის უფრო მაღალ დონეზე აღმასვლას. აღმასვლასთან იქნება ეს ყველაფერი დაკავშირებული, ეს ხელში უწყობს მატერიალური დამოკიდებულებისგან მეტად განთავისუფლებას და იმ მიდრეკილებების მოხსნას, რომლებიც ხელს უშლიან თქვენს სულიერ ევოლუციურ ტრანსფორმაციას. სასკოლო სფეროსაც შეეხება პირად ურთიერთობებში ცვლილებების ეტაპი გრძელდება, თქვენში ხდება სტერეოტიპების შეცვლა, ურთიერთობები მეტად თავისუფალი და პრიორიტეტული უნდა გახდეს, სადაც დაესადგურებს თანასწორ უფლებიანობა ერთმანეთის ზედმეტი კონტროლისა და მანიპულაციების გარეშე. მთლიანობაში წელიწადი მშვიდია, თუმცა ნოემბერ-დეკემბერში ურთიერთობა შეიძლება დაიწყოს. ამ პერიოდში ნებისმიერი კონფლიქტი ან პროვოკაცია შეიძლება უსიამოვნებით დასრულდეს, ნუაკვებით აქ ნეგატიურ იმპულსებს, თუმცა ეს უფრო საქორწინო ურთიერთობებს ეხება. წლის დასაწყისში შეიძლება მოინდომოთ მოგზაურობა ან სხვა ქალაქში გადასვლა. რაც შეეხება კარიერულ ბიზნეს სფეროებს, სამსახური კარიერა წელს არ შეითვლებიან ყველაზე წარმატებულ სფეროებიდან თქვენი ცხოვრებისა. გარკვეული სირთულეები შეიძლება წარმოიქმნას თებერვლიდან ნოემბრამდე, თუმცა ეს უფრო ეხება ყოველდღიურ საქმიანობას. შესაძლებელია ურთიერთობების დაძაბვა კოლეგებთან, რაც ზოგიერთ შემთხვევაში მტკივნეულ კონფლიქტით შეიძლება გადაიზარდოს. ნუაკვებით აქ პროვოკაციებს. გახსოვდეთ, რომ ამ პერიოდში სამსახურის შესვლა საკმაოდ რთული იქნება. ახალ ადგილზეც კი სირთულეებია მოსაუდნელი. წლის დასაწყისი ხელში უწყობს კვალიფიკაციის ამაღლებას, წლის ბოლოს სამსახურში სიტუაცია გაუმჯობესდება. მაისიდან წლის ბოლომდე ფინანსური სიტუაციაც არ იქნება სახარებიელო, რაც ასევე შეიძლება იყოს განპირობებული ხარჯის მომატებითაც. რაც შეეხება ჯანმრთელობას, თებერვლიდან აპრილამდე პერიოდი ყველაზე რთულია ჯანმრთელობისათვის. აქ პრობლემური იქნება ასევე შემოდგომის დასაწყისი. ამავდროულად რისკი სამედიცინო დიაგნოზის შეცდომის დაშვებისა მაღალია, ამიტომ დიაგნოზი რამდენიმე ექიმთან გადაამოწმეთ. წლის განმავლობაში მიაქციეთ ყურადღება სასუნთქის სისტემის მდგომარეობას, კატეგორიულად იგრძალება თამბაქოს მოწევა, რათა ფილტრთან დაკავშირებული სეროზული პრობლემა აიცილოთ თავიდან. იანვარში შესაძლებელია მეტად შეგაწუხოთ გულმა და სისხლძარღვოვანმა სისტემამ. თებერვლიდან ნოემბრამდე რისკის ზონაში მოექცევიან კუჭი და ნაწლავთა სისტემა. მოერდეთ ალკოჰოლურ სასმელებს, მაღალი აქედან მოწამვლის ალბათობაც. ნოემბერ-დეკემბერში მეტი ყურადღება ესაჭიროება თირკმელებს. რაც შეეხება მშვილდოსნეს ზოდიაქოს ნიშანს, წლის დასაწყისი მოითხოვს თქვენგან მეტ თავდაჭერას, რადგან თქვენ უარი უნდა თქვათ ზოგიერთი მატერიალური სახის დამოკიდებულებაზე. ანუ ეს არის მატერიალური ფასეულობების შეცვლის და გადახედვის პერიოდი. თუ ისევ იქნებით ზედმეტად მიდრეკილი მატერიალური დაგროვებისადმი, მაშინ მზად იყავით მოულოდნელი ხარჯისა და ფინანსური დანაკარგისათვის. თქვენ მეტი დრო უნდა დაუთმოთ სეროზულ სულიერ განვითარებას, შეისწავლოთ ეზოთერულ ფსიქოლოგიური ცხოვრების მხარეები, გაიაროთ სულიერი პრაქტიკა, სადაც აღმოაჩენთ საინტერესო უნარებს საკუთარ თავში და შესაძლებლობებს. მაისიდან წლის ბოლომდე პერიოდი შედარებით მშვიდია. აქ მნიშვნელოვანი იქნება საოჯახო ურთიერთობების გამაგრება. აწარმოეთ კონსულტაციები, შეხვედრები, იფიქრეთ ერთობლივ ბიზნეს პარტნიორებთან ურთიერთობებზე, გააფორმეთ ხელშეკრულებები, შეისწავლეთ იურისპრუდენცია. იანვრიდან მაისამდე მნიშვნელოვანია ურთიერთობა მეგობრებთან და ასევე ახლობლებთან. სასკოლო სფეროსაც შეეხება პირად ურთიერთობებში მოსაოდნელია როგორც კრიზისული, ასევე კარგი ურთიერთობების ჩამოყალიბება. იანვარში შესაძლებელია გარკვეულმა სირთულეებმა ეჩინონ თავი ოჯახთან და სახლთან მიმართებაში. მოერდეთ კაპიტალურ რემონტის დაწყებას ან უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ ხელშეკრულებების დადებას. ნუიჩქარებთ, სიტუაცია მალე შეიცვლება. თებერვლიდან ნოემბრამდე პერიოდი რთული იქნება ახალ შეყვარებულთათვის. აქ კონფლიქტების ტენდენციაც მოიმატებს, რაც დაშორებითაც შეიძლება დასრულდეს ზოგიერთ შემთხვევაში. ამ მხრივ ყველაზე რთული პერიოდის შემოდგომაა. ურთიერთპრეტენზიები აქ გამძაფრდებიან. შესაძლებელია ამ დროს გაგახსნათ ძველი სიყვარულის ობიექტი, თუმცა მათთან ურთიერთობა ბედნიერებას არ მოგიტანთ. ნოემბერ-დეკემბერში სიტუაცია დამშვიდდება. კარიერულ ბიზნეს სფეროსთან დაკავშირებით შეიძლება გავხსნათ, რომ პროფესიონალურ კუთხით მთელი წელიწადი სასიკეთოა, სერიოზული სირთულეები მოსალოდნელი არ არის. იმუშავეთ მშვიდად, ნუ მოახდენთ მოვლენათა ფორსირებას. თუ მიიღებთ საინტერესო წინადადებას, აუცილებლად უნდა დათანხმდეთ. ცვლილებები სამსახურში მოსალოდნელი იქნება, თუმცა მათი უმრავლესობა პოზიტიური იქნება თქვენთვის. ნოემბერ-დეკემბერში სამსახურებრივი სიტუაცია უფრო დაიძაბება, მოიმატებს ინტრიგების, კონფლიქტების ალბათობა იყავით ყურადღებით. ამ დროს შეცდომების დაშვების ტენდენცია შეიძლება გახდეს სამსახურის დატოვების წინაპირობა. იანვრიდან მაისამდე არ არის მოსაოდნელი მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესება, თუმცა შეიძლება მათ ვთქვათ გარკვეული თანხების ინვესტირება ამ პერიოდში. საყოფაცხოვრებო ტექნიკის ან ავტომანქანის შეძენა, ბიზნესის განვითარება.
მაისში ფინანსური სიტუაცია გაუმჯობესდება წლის ბოლომდე. შემოდგომაზე შესაძლებელია მოიმატონ ფინანსურმა დივიდენდებმა, რაც კიდევ უფრო გაუმჯობესებს თქვენს ფინანსურ მდგომარეობას და განწყობასაც. ჯანმრთელობის კუთხე წლის განმავლობაში შესაძლებელია შეგაწუხოთ კისრის მალებმა. კარგი აქვს მასაჟი. მიაქციეთ ყურადღება ქვედა ყბის კბილებს, ყელის არეს, ფარისებრ ჯირკვალს. იანვარში შესაძლებელია პრობლემები წარმოქმნას კუჭ-ნაწლავთან დაკავშირებით. თებერვლიდან ნოემბრამდე რისკის ზონაშია გულსის ზარღვანი სისტემა, მოერდეთ სტრესულ სიტუაციებს. ნოემბერ-დეკემბერში კი მოემატებს ტრაუმის მიღების ალბათობა. ეს მშილდოსნის ზოდიაქოს ზეგავლენა დაგვრჩა კიდე 3 ზოდიაქოს ნიშანი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ უკვე შემდეგ დასკვნით ჩვენს გადაცემაში მომავალი წლისა. და ეხლა კიდევ ერთხელ ესე იგი მინდა მოგეწოდოთ ეს ინფორმაცია იმის შესახებ რომ ჩვენ დღეს გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მზის მზებუდობა დღე ძალიან მნიშვნელოვანი როდესაც ჩვენ უნდა გავაცილოთ ძველი წელიწადი გადავხოთ მას მადლობა და ხვალ ან 25 რიცხვი შეგვიძლია შევხვდეთ ახალ წელს ნუ რიტუალი თქვენ უკვე იცით როგორ 26-ში იცით რომ ძალიან ფრთხილად უნდა გავიაროთ ეს დღე იმიტომ რომ მზის დაბნელება და ახალმთვარეობა და არის საკმაოდ მძიმე კოსმიური გამოცდის პერიოდი არავითარი ზედმეტი ემოცია არავითარი კონფლიქტები არავითარი ახალი საქმეები შუა განსაკუთრებები და ასე შემდგომ ეს პერიოდი უნდა გავიაროთ შვიდად პოზიტიური განწყობით რათა ეს კოსმიური გამოცდა უთხით ჩავაბაროთ და რამე სახის პრობლემა არ დაებეოთ იცით რომ გამოსულია სხვადასხვა სახის საახალწლო ჟურნალები ხვალიდან იქნება ეს გაყიდვაში ყოველივე სხვადასხვა სახის რითაც თქვენ იქნებით გაფრთხილებული შეიარაღებული და გაცნობიერებად მომავალი წელი როგორი ტენდენციების მატარებელი იქნება და ამასთან ერთად მოდით დავუშვათ რომ ეს აქ არის რამდენიმე კითხვა ახლა ამის დრო არ ქონა მაგრამ მაინც მოგაწვით ინფორმაციას ვისაც აქვს ინტერესი პირადი ჰოროსკოპის შედგენისა აი მათ საყურადღებოდ მინდა აღნიშნო რომ შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ და რატომაც გვეხმიანებიან ზოგჯერ ძველი ტელეფონის ნომრით ამიტომ ხას უსვავ ახალი ტელეფონის ნომრით ეს არის 593 ბოის ვიხდი 599-91-52-38 ვიმეორებ პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით გვიკავშირდებით საკონტაქტო ტელეფონით 599-92-92-38 შევადგინოთ პირადი ჰოროსკოპი, გავარკვიოთ თქვენი კარმული მისია და ვიაროთ სწორი ევოლუციური გზით წარმატებისა, წინსვლისა და განვითარებისა და ხვალ დილით რასკოლია თქვენ ნახავთ გამეორებით ჩვენს გამოდელ გადაცემას 11 საათზე დილით ტელეკომპანია კავკასიის ეთერში, ხვალ დილით 15 რვაკლია წუთი 9-ს იმედის დილაში ასევე გეუდებით და ასევე ვუშვით რომ ხვალ გაზეთი ასაუდასოვალი ჟურნალი თბილისელები მოგაწვით ასევე ინფორმაცია ჩემს მოწოდებულს ასტროლოგიასთან დაკავშირებით ვინც უყურა შაბათს ჩემს გადაცემას რადიო ფორტუნაში დღის 12 საათზე შუა დღის გადაცემა იქედანაც ბევრი ინფორმაციას მიიღებით ახალ წელთან დაკავშირებით და ყოველ დილით თქვენ შეგიძლიათ ახლობით ესე 15-10 წუთი რვაკლია 9 შემდგომ 10 შემდგომ 11 აი აქ ასევე მოისმინოთ ჩემს მიერ გახმოვანებული ინფორმაცია იმ დღის ასტროლოგიური პროგნოზის შესახებ იყოთ ამით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული და მინდა გითხრათ რომ ამ გაზეთში ამ ჟურნალში შენი ჰოროსკოპი აქ არის მითითებული ესე იგი არა მარტო ესე იგი ფენშუის სპეციალისტის ინფორმაცია არამედ აქ არის მისი საკონტაქტო ტელეფონი შეგიძლიათ მას შეეხმიანოთ და ასევე აქ არის გავატორნი ეკატერინე სამოდაშვილის ანუ ექიმ სტომატოლოგის ასევე ტელეფონის ნომრები შეგიძლიათ მასაც ასე ვთქვათ მიაკითხოთ და მოიწესრიგოთ კბილები ახალი წლის დაწყების წინ ამ ინფორმაციით მე უკვე უნდა დაგემშვიდობოთ იმიტომ რომ ჩვენი საეთერო დრო ფაქტობრივად დასრულებულია გისურვებთ ყოველივე კარგი წინსვლა წარმატებები ბედნიერება შემდეგი დღე ჩვენ ისეთ რომ ჩვენ გადავიტანეთ შაბათის ასტროფენშუი გადაცემა შაბათს აღარ იქნება და გვექნება პარასკევს ამიტომ ჩვენ პარასკევს გვეყოლება ძალიან კარგი სტუმარი გალბატონი თინა თოფურია რომელიც აი საინტერესო ტრადიციულ ელემენტებზე მოგვიყვება ჩვენ და დღის 3 საათზე შეგიძლიათ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში პარასკევს იხილოთ ჩვენი ერთობლივი გადაცემა და შემდგომ უკვე კვირა დღე შემდეგ კვირა დღეს გვექნება დასკვნითი ამ წლის დასკვნითი გადაცემა ვარსკვლავები გვამსვლობენ სადაც ჩვენ ამ ბოლო 3 ნიშანზე ვისაუბრებთ მათ ასტროლოგიურ პროგნოზზე და ზოგადად იმ ტენდენციებს რომელიც მომავალ წელს არის მოსაოდნელი და როგორ შევხვდეთ ასე ვთქვათ მომავალ წელს რა რიტუალებით რათა დავიბეოთ მომავალ წლის მასპინძელთა ეთილგანწყობა და ვიყოთ მეტად წარმატებულები ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე